Bryant-ის heat pump-ი, რომელიც არის two stage, ორი stage, ორი სიჩქარე აქვს, ასე ვთქვათ, კომპრესორს კომუნიკაცია ხდება A, B, C, D, ამას ქვია fully communicating system, ანუ არა აქვს, ეს არის უბრალოდ data port-ები, ერთი არის 24, 0, A და B, აი აქ ხდება სერიულად ინფორმაციის გაცვლა. ამ შემთხვევაში ახლა აქ დაუწერია G, Y, W და R, რაც მე ეჭვება რომ აქ რაიმე შუაში იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში 1, 2, 3 რაღაც კოდს გვიწერს. ექვსი, ანუ 6 კოდს გვიწერს 6 ჯერ ციმციმებს. ამ შემთხვევაში ზუსტად რას უნდა ნიშნავდეს, ახლა ეს გასარკვევია. მაგრამ არ ვიცი ზუსტად რას ნიშნავს 6 აქ არაჩვენებს. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ არის მოხსნათ, ამით ის დაკარგავს მეხსიერებას. როცა არის ორი stage, ანუ ორი speed, აქ არის ერთი კონტაქტორი და ორი კონტაქტორი. აქ აი ამ კონტაქტორებზე მიჭერა ჩვენ როგორც ვაჭერთ ხოლმე, რომ დავტესტოთ, არ შეიძლება. ეს თავისით უნდა მოხდეს. რაც შეეხება დენს დენი მოდის. ანუ აქ კონტაქტორებით ვერ დავტესტავთ. აქ წერია 238, ეს რას ნიშნავს? 238, ანუ ფრეონი დაამატეს რაღაც დროს. ეხლა მას შემდეგ რაც ეს მოვაშორეთ, რა კოდს გვიწერს? არც ერთ კოდს არ წერს, უბრალოდ ციმციმებს. ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ არ anti short cycling იყოს. საინტერესოა კიდევ თუ არის რაიმე ინფორმაცია, თუ რას ნიშნავს ეს კოდები. აი, კომპრესორი როგორ ჩაერთო. კომპრესორი არის გაფიჭებული. ამ შემთხვევაში კომპრესორი იქნება გამოსაცვლელი. ახლა ვნახოთ. ვნახოთ თუ როდესმე გამოუცვლიათ, როგორც წესი, ძალიან პრობლემური სისტემაა. აი ამაზე პრობლემური სისტემა არ შეიძლება არსებობდეს. როცა არის ორი stage, კომპრესორები ფუჭდება. ანუ სულ ეს იყო, სინამდვილეში მეტი აქ ვერაფერს ვერ დავასკვნით. რაც შეეხება კოდებს, წესით აქ უნდა იყოს მოცემული, მაგრამ 64-ს ვხედავთ. მაგრამ დანარჩენს 6 თუ რას ნიშნავს 6 ამას ვერ ხედავ. მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, კომპრესორი ვერ ჩაითო. და სწორედ ეს იყო პრობლემა.